ვინც ძვალ მსხვილქვეშ არის მონობაში, უნდა სცემდეს პატივს საკუთარ ბატონს ყოველ მხრითად, რათა ღვთის სახელი და მოძღვრება არ გალანძღოს. ხოლო ვისაც მორწმუნე ბატონები ჰყავთ, ნუ შეეპყრობიან მათ უარმყოფელად იმიტომ, რომ ძმები არიან, არამედ მით უმეტეს უნდა ემსახურონ, რადგანაც ისინი, ვინც სიკეთეს იღებენ, მორწმუნენი და საყვარელნი არიან. ამას ასწავლე და ამცნე. ხოლო ვინც სხვაგვარად ასწავლის და არ მისდევს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ჯანსაღ სიტყვებს და ღვთისმოსაობის შესაფერის მოძღვრებას, ამ პარტავანია არაფერს იცის, უყვარს დავა და სიტყვების გარჩევა, რაც წარმოშობს შურიანობას, ურთიერთდაპირისპირებას, გმობას, ბოროტ ეჭვებს. მუდმივ შულს ადამიანებს შორის, რომელთაც გონება გაუფუჭდათ და სიმართლეს ჩამოშორდნენ და ღვთისმოსაობას სარგებლის წყაროდ თვლიან. დიახ, ღვთისმოსაობა დიდ სარგებელს იძლევა, თუ კმაყოფილებით არის შერწყმული. რადგანაც არაფერი მოგვიტანია ამ ქვეყანაზე და არც შეგვიძლია რამის წაღება აქედან. თუ კი გვაქვს საჭმელი და სამოსელი, დავკმაყოფილდეთ იმით. ხოლო ისინი, ვინც გამდიდრებას სურთ საცდურში და ხაფანგში ვარდებიან და მრავალ უგუნურ და მავნესურში, რაც ადამიანებს ხუპავს და წარწმედაში აგდებს. რადგანაც ვერცხლის სიყვარულია ყველა ბოროტების ფესვი, რომელსაც ზოგიერთი ახვა, რწმენისგან გადაუხვია და თავი დაესერა მრავალი ტკივილით. ხოლო შენ, ღმერთის კაცო, ამისგან განერიდე და ედევნე სიმართლეს, ღვთისმოსაობას, რწმენას, სიყვარულს, მოთმინებას და მდგრადობას. იბრძოლე კეთილი ბრძოლა რწმენისა, ჩაიგდეს საუკუნო სიცოცხლე, რომელსაც ხარ მოწოდებული და რომლის შესახებაც კარგი აღსარება გაქვს მრავალ მოწმის წინაშე ნათქვამი. გიბრძანებ ღვთის წინაშე, რომელიც ყველაფერს აცოცხლებს, და ქრისტე იესოს წინაშე, რომელმაც პონტოელი პილატეს წინაშე კეთილი აღსარება წარმოთქვა. დაიცვა მცნება უმციკლოდ და უნაკლოდ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს გამოცხადებამდე, რომელსაც თავის დროზე გამოავლენს ნეტარი და ერთადერთი ხელმწიფე, მეფეთა მეფე და უფალთა უფალი. რომელმაც მხოლოდ მანვე უკვდავება და ბინადრობს მიუწვდომელ ნათელში, რომელსაც ვერავინ ხედავს და არც უნახავს, რომლისთვისაც არის პატივი და საუკუნო ძალა. ამინ. ამ ქვეყნის მდიდრებს უბრძანე, რომ ამ პარტავნებაში არ იყვნენ და არც დაყრდნობოდნენ მდიდრებას არ ამყარად, არამედ ღმერთს, რომელიც ყველაფერს უხვად გვაძლევს ჩვენი სიხარულისთვის. აკეთონ სიკეთე, მდიდარნი იყვნენ კეთილ საქმეებში, ხელგაშლილნი და მხსნელნი. რომ შეინახონ მომავალი სიცოცხლისთვის კარგი საძირკველი, რათა მოიპოვონ ჭეშმარიტი სიცოცხლე. ოჰ, ტიმოთე, დაიცავი ის, რაც შენ მოგენდო, განერიდე უღმერთო და ფუჭ სიტყვებს და ცრუ ცოდნის საწინააღმდეგო აზრებს, რომელთაც ზოგიერთი ახვა და რწმენა დაკარგა. მადლი იყოს შენთან.